დღესდღეობით ჩემპიონატზე ფეხბურთში ორი თამაშია 23 საათზე ერთმანეთს შვეიცარია, გერმანია და შოტლანდია უნგრეთი დაუპირისპირდებიან. ამ ეტაპზე ყველა მატჩი მნიშვნელოვანია იმ კონტექსში, წინარჩუნებს თუ არა საქართველოს ჯგუფიდან გასვლის შანსებს. ასეთი შესაძლებლობა არსებობს ევროპის წინა ორი ჩემპიონატის გამოცდილება აჩვენებს, რომ 4-ქულიანი მესამე ადგილოსანი პლეიოფში ყოველთვის გადის. ამისათვის 26 ივნის პორტუგალიის ნაკრების დამარცხებაა საჭირო, რომელსაც მერვედ ფინალში გასვლა გარანტირებული აქვს და ამიტომ შედარებით სუსტი შემადგენლობით ითამაშებს. თუმცა რობერტ მარტინეს თადარიგშიც უძლიერესი ფეხბურთელები ყავს. თეორიულად საქართველოს ჯგუფიდან გასვლის შანსს იმ შემთხვევაში ინარჩუნებს, თუ პორტუგალიასთან ფრეს ითამაშებს და ჯამში 2 ქულას დააგროვებს. თუმცა ასეთი შესაძლებლობა მიზერულია. ბოლო თამაშიც გვაქვს შანსი, ფრის შემთხვევაშიც კი გვაქვს შანსი ბოლო თამაში პორტუგალიასთან და პრინციპში მე გამარჯვებასაც არ გამოვრიცხავ, ვინაიდან ყოველთვის შედეგით ხედავთ, რომ ორივე მატჩი ახლოს ვიყავით, ხო, სასურველ შედეგთან და დავუმატოთ ისიც, რომ პორტუგალია ნაკლებ მოტივირებული იქნება მესამე მატჩში, ვინაიდან მას უკვე გარანტირებულია გასვლა. პირველმა მატჩმაც და მეორე მატჩმაც აჩვენა, რომ სრულფასოვანი მონაწილეები ვართ ჩვენ, ბოლომდე ვიბრძვით, ყველასთვის ვართ ანგარიშგასაწევის ზალა და შემთხვევით არის ბოლო ტურის წინაც ვინაჩუნეთ დღეს რეალურ შანსს იმისა, რომ ჯგუფიდან გავიდეთ. ხო და ვიცოდით, რომ პირველი რეზერვისტი ჯორჯის შემცვლელი, ასე ვთქვათ, იყო ბუდუ. და რაც თავარია, ეს ყველაფერი იგივე გაკეთდა უშუალოდ გენერალურ რეპეტიციაზეც, ანუ მონტენეგროსთან მატჩი, რომელიც იყო უშუალოდ ევროპის ჩემპიონატის წინ, იგივე გაკეთდა, იქ ბუდუმ შეცვალა და თან რო შეცვალა, იქ შედეგიც და ბუდუმაც გაიტანა, ჟორჟიმაც გაიტანა, როცა თამაშობდა, შემოვიდა ბუდუ და გაიტანა ბუდუმაც. ამიტომ გაუგებარია ეს გადაწყვეტება და რა თქმა უნდა ეს არის მწვრთნელის პრეროგატივა. შოტლანდია უნგრეთს უნდა მოუჩეს ფრე და მათ აქვს -5 გული ორივეს. ასევე ხორვატიამ უნდა წააგოს იტალიასთანაც სრულები შესაძლებელია და ალბანეთმა უნდა წააგოს ესპანეთთან, რაც ალბათ ასე მოხდება. და თუ ასე მოხდა ეს ყველაფერი და ჩეხეთმაც წააგო თურქეთთან ჩვენ ჯგუფში, მაშინ ფრითაც გავდივართ ჩვენ. რა თქმა უნდა მოგება უკეთეს იქნება, მაგრამ პორტუგალიასთან მოგება ცოტა სასწაულია, მაგრამ ეს სასწაული შესაძლებელი არის. მონდომებმა რა თქმა უნდა იყო თავიდანვე ვიცოდით ჩვენ, რომ ჩეხები ითამაშებდნენ მაღალ ბურთებზე, ჩაწოდებაზე, პრაგმატული ფეხბურთი ჩააწოდა და დაარტყა. ეს სხვა გზა არ ექნებოდა ჩეხებს, ჩვენთან ტექნიკურ ფეხბურთს ვერ ითამაშებდა, პასებს ვერ ითამაშებდა, რომ ჩვენ ჯობნით მაგ კომბინაციებს მაგაში და ეგრეც მოხდა. არ მეგონა მე აი არცლა როგორც ვთქვა, მე კი ძალიან მოყვარ შემესამშობლო, რომ არცლა ვერანაირად წარმოვიდგენდი, რომ 10 წლის წინ რომ შვედები და ფინელები საქართველოს დროშით მოიხატებოდნენ და გერმანელები და საქართველოს დროშას აფრილებდნენ, საქართველოს დროშის ფორმას ჩაიცონენ.